ანასტასია ვასოს ფუტკარმა უკბინა და სახე დაუსივდა, ექიმები იყვნენ ეზოში მოსულები. ალერგია ქონდა ალბათ და მაგიტო. ერთხელ ჩვენი კლასელი ოქროშვილიც დასივდა ეგრე, მაგრამ ჩვენ ვერ გავიგეთ მაგასაც ფუტკარმა უკბინა თუ უბრალოდ ფილერზე ქონდა ალერგია. ხო, ეგ სავარაუდოდ ჭარბი ფილერის გამო მოუვიდა. დედა სად არის? საჭმელს გავაკეთებო და სულ გაქრა. აზზე არა ვარ, მე მგონი მაღაზიაში ჩავიდა. აუ მე ძამშია. მე ჩემ ოთახში ვიქნები. ომარიკო, ეგ ჯალატოსი დაგვიტოვე რა. აი. შეგარგულს თიკ. ძალიან უხარია ხოლმე ომარიკოს აქ რომ მოდიხარ. მოვედი. დედა ისეთი ამბავი იყო ეზოში, ბავშვისთვის უკბენია რაღაცა კრაზანას დასივდაო და მეთქი ომარიკოს ხო არ დაემართა რაღაცა თქო და თქვეს მერე ვასო იყო და დამშვიდდი. აუ ინგა დეიდა კიდე იცით ვინ გასივდა, ოღონდ ბოღმით. ლეკიშვილის მშობელი თამრიკო დეიდა. გუშინ საღამოს დაგინახა თქვენი მანქანით და დაიბოღმა. დედა გუშინ საერთოდ არ გავსულარ კაცო მანქანით, სად დამინახა ნეტა. ვინმე სხვაში აერეოდი უეჭველი. თიკ რა 7-5 უკვე? კაი, ჩამოვდივარ. ოღონდ რომ დამინახავ წვივილი არ ატეხო. მანქანის გასაღები მოვპარე ინგას.